გილოცავთ აბა ჯიგრებო, ამ ნამდვილ ახალ წელს გილოცავთ, თუ დააკვირდით, ის ახალი წელი კი მოგილოცეთ, მაგრამ ესე ოფიციალურად ვიდეო არ ჩამიწერია, იმიტომ რომ ნამდვილი ახალი წელი ეხლა არის, იმიტომ რომ ახალ წელს, ახალი წელი ახალ წელთაღრიცხვას უკავშირდება და თუ ქრისტე არ დაბადებულა, ახალი წელი როგორღა დაწყებულა. ასე რომ ნამდვილი ახალი წელი სწორედაც რომ ახლა დადგა, ახლა არის და რა ვიცი, 20-25 რაღაცნაირი ლამაზი ციფრია რა. ლამაზად წვრილდება, მაგას ვეუბნებოდი იმ დღეს ჩემს მეუღლესაც, აი ძალიან ლამაზად წვრილდება და თქვენს ჩუმ ჩანაფიქრებს გაუმარჯოს და აგისრულდეთ ყველაფერი, რაც ჩაგფიქრებოდეთ. რა თქმა უნდა, კარგები და კეთილები. კარგები და კეთილი სურვილები, ანუ რა. ხო და რა ვიცი, აბა, გვიყვარდეს ერთმანეთი, გავუფრთხილდეთ ერთმანეთს და რაც მეტნი ვიქნებით, უფრო ძლიერები ვიქნებით. რაც ყველაზე მთავარია, საერთო ენა გამოგვენახოს. ერთმანეთის პატივისცემა გვესწავლოს და ერთმანეთის აზრის პატივისცემა გვესწავლოს. აი ეშმაკმა გავყო და მოდი ღმერთმა გაგვაერთიანოს. მივცეთ საშუალება ღმერთს შემოუშვა ჩვენს გულებში ამ ახალ წელს და ღმერთი აუცილებლად გაგვაერთიანებს. თუ ბოროტება გვყოფს, სიკეთე გაგვაერთიანებს რა. მართლა ულევ სიყვარულს, ბედნიერებას, ხვალს და ბარაქას გისურვებთ. არა მარტო ჩვენს ოჯახებს, არა მარტო საქართველოს, სრულიად დედამიწას. ერთი დიდი სახლის, ერთი დიდი ოჯახი ვართ, უბრალოდ ჩვენ ჩვენი პატარ-პატარა ბუდეები გვაქვს რა. ახალ წელს გილოცავთ ამ ნამდვილ ახალ წელს. ჯერ შობაა და მერე ახალი წელი. მრავალ ზეს წარით, აბა. ვინც მიყვარხართ, მიყვარხართ, ვინც ჯერ არ მიყვარხართ, იმასაც შეგიყვარებთ. პრობლემა არ არის. მთავარია ჭკვიანად მოიქცეთ. უფ.